Parlamentis shenobis datslis protsesi gzeldeba Ilia Ჭავჭავაძის სახელობის დარბაზში, სკამებისა და ტრიბუნის დაშლა ამჟამად მიმდინარეობს და ხვალდასრულდება უკვე დასვლილია პირველი რესპუბლიკის დარბაზი. Parlamentis წევრი Dimitri Lortkipanidze ასხადებს, რომ parlamentis გადატანის პროცესი მათ შორის დარბაზების დაცვით parlamentis რეგლამენტი ირღვევა. Უმრავლესობის წევრის დავით არჩიაშვილის აზრით კი ამ პროცესში კანონსაწინააღმდეგო არაფერია. Мис расц рац აქ ხდება გარდა იმისა რომ არის ვანდალობა და ბარბაროსობა არის ამავე დროს უკანონო ქმედება ვინაიდან საქართველოს პარლამენტის ადგილსამყოფელი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის თანახმად რომელსაც კანონის ძალა გააჩნია გახლავთ საქართველოს პოლიტიკური დედაქალაქი თბილისი რუსთაველის გამზირი ნომერი 8 ზუსტად ასეთი ჩანაწერი არსებობს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მეოთხე მუხლში ხო პირველი კანონით არის განსაზღვრული რომ შენობების დემონტაჟი იქნება თუ რაღაცა რესტავრაცია თუ გადასვლა ერთი შენობიდან მეორეში, აი ეს რომელი კანონით არის განსაზღვრული. შენობებში რემონტი არ არის რეგლამენტის საკითხი.